Ούτε σαρμουβίτ, βάτωνε ποτέ, καλβάτωνε πω. Ένα αγγίλας, ο Τσαβατουβάς, σε κοιόβουλη, ραντεβίτ, βάτωνε Γιώργη Κερουαλισσουλής, τον Βανελοβίτ, πιτζικής κατάρριβας. Ένα κομποκάρι Γιώργη, κατάρτωνο Γερόνουλη Κμύρη, γυρπάσο αγουρευλεπό, τον Σαλή Άρακβάς, Solisulze dajetsa samozda oricilis da dres chuen movedit megobrebi rata adi miwagot mas 14 noembers sakartvelos uzenaeshi sabchos sesiis gaxmis dres uzenaeshi sabchos tsin pirlosadze ivo mitingi danishuli da 10 tutit adre Georgi Kervavishvilma ik dalias ველამ დავგარგეთ ბატონებო საქართველოს სამოუკიდებლობისთვის კანონიერი ხელისუფლებისთვის ვიადგამსახურდიასა და მერაბკოსავას საქმისთვის მებრძოლი და მაგათი აქტიური მემკვიდრე გიორგი ერვალიშვილი ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციის დამაარსებელი პირველი დამაარსებელი ბატონებო კომუნისტური რეჟიმის შემდეგ 90 წელს მან შეგნა ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაცია და როცა ბატონმა ზვიადმა მას უთხრა რომ ხელსინგის კავშირში შემოდიო მან ასეთი პასუხი გასცა არა ბატონო მე ვიქნები დამოუკიდებელი თქვენთან ვარ თქვენ საქმეს გავაკეთებ მაგრამ საქმეს ასე ჭირდებოდა ეს ეთქობა რაღაცნაირად ხშირად ეთქობა ხოლმე სული წმინდა მკარნახოს საქმეს რომ მართლაც ეთქობა სული წმინდის კარნახით იყო როცა პუჩი მოხდა და კანონიერი ხელისუფლება დამხობილ იქნა გიორგი კერვალიშვილი იყო ერთადერთი ადამიანი რომელიც რეგულარულად საზღვარგარეთ აგზავნიდა კანონიერი ხელისუფლების დასაცავ სტადიებს ირაკლი გოქირიძესთან ერთად გაზეთებში ხშირად მასიურად წერდა და იმ დონეზე მივიდა რომ ხედრიონისა და ედპს თარიშის პერიოდში მას დამწველად გამოუჩნდა ამერიკის ელჩი და გერმანიის ელჩი. უმლებმაც გიორგიში დაინახეს ჭეშმარიტი. ჭეშმარიტი ადამიანის უფლებათა დამცველი. უთხრა კიდევ გერმანიის ელჩმა აქ ამ ქვეყანაში მან იცოდა რასაც ამბობდა, ითხანს არ იქნება ხიდობა და გერმანიაში დაგიყვანთ და იქ ცხოვრებას მოგიწყურთო, მაგრამ მან უარი შევარნაძემ თავის დახურულ სტომაზე პირდაპირ დააყენა საკითხი ეს კაცი ყველაფერს ჩვენს ავს ააშკარავებს საზღვარგარეთ და ქვეყანას თავზე დაგვამხუშო და დადგა მისი ლიკვიდაციის საკითხი ბატონებო მაგრამ იქ ამერიკისა და გერმანიის ელჩმა უთხრა შევარნაძეს რომ ამ ადამიანს წესმარით ადამიანის უფლებათა დამცველს თვით ვერ დააგარებოდა ასე შეუნარჩუნდა გიორგის სიცოცხლე და შემდგომ როცა შევარნაძემ დასვა საკითხი მისი ლიკვიდაციის შესახებ ხელმეორედ გურამ ჟვანიამ ამ გათახირებულმა კაცმა შესთავაზა შევარნაძეს ბატონო ედუარდ პარალელური სტრუქტურების შექმნას და მისი ასე ვთქვათ ავტორიტეტი ამით გავაბატილოთ და შეიქმნა ომბუდსმენის ინსტიტუტი. ეს ის გიორგი კერვალიშვილის დამსახურება გახლავთ ბატონებო. აგერ არის პოლიტპარტიმარი ბატონი გივი იურამაშვილი, რომელიც მოწმეა თუ როგორ იბრძოდა პარტიბრების თანდასაჯერად. მიშას დროს ციხეები მოლანდება იყო იმასთან, რაც იმ დროს იყო. ხედრიონი, არასაჯმელი, ცემა, ტება, ტერორი, ხაშნილები და გიორგი კერვალიშვილი ყველა პარტიმარი მოელოდა და მაგათ მიმართ წამებებს რეგულარულად აქვეყნებდა საზღვარგარეთის პრესაში და აკრუბდა დიდ აქციებს. ერთ ამბავს მოუყვები კიდე, ბატონებო, როცა დაიჭირეს 93 წლის მერე გურჯიში ნამყოფი გურჯაანის პრეფექტი არც განსვენებული შოთა ქიტიაშვილი დაიჭირა მხედრიონმა და დაიყვანა ტყეში თან ოჯახს და უბარეს რომ უკან ქალის კაბით დაგიბრუნებთო და გავაუპატიურებთო
საიკო გიორგი მესამბავი გააგებიეს, მივიდა მაშინდელ ოგუსმენთან, დღეს რო მდელი გახლავთ, და მან გასა შევარნაძისეული პასუხი, რამდენი კიტიაშვილი ამ ქვეყანაზე ყველაზე მე ხელს ვერ გავანძნევო. გიორგი მუთხრა, ხუთწუთში ამერიკის ელჩს დაგაყენებ თავზე და მერე ნახავ როგორ ვერ გაანძნევ ხელსო და ასე შეაფუთხუნა შევარდნაძემდე მისული ხელისუფლების შტოები და ერთ საათში შოთაქიტიაშვილი უნებელი დააბრუნეს სახლში. ეს ორი მაგალი ვიმატულებო, მაგრამ ეს არის ათასობით ადამიანისთვის იმედი, ათასობით ადამიანისთვის მხარდამჭერ. ამის შედეგად ბატონი გიორგი გახდა ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის IGF-ის წევრი, ორგანიზაციულად დაპირადა. შემდგომ გახდა საერთაშორისო ამნისტიის ორგანიზაციის წევრი ლონდონში. ხუთი კაცი მაგისი ორგანიზაციიდან და თვითონ აბა რომელი ერთი ეგრეთ წოდებული დღევანდელი NGO-ები დაეკვეხნიან IGF-ისა და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრობას. და შემდგომ ბატონებო მას ოფისი წაართვეს, მთელი შემდგომი შევარდნაძის ხელისუფლება და შემდგომი სააკაშვილის დღევანდელი ხელისუფლება ყველანაირად ცდილობდა გიორგი ივანიშვილის იგნორირებას და თითქმის ფიზიკურად გაუმწარეს სიცოცხლე. ასე რომ ბატონებო, ვიღაც NGO-ებო, ვიღაც ადამიანის უფლებების დამცველებო, ადვი მიაგეთ გიორგი გელვალიშვილის ხრონას, უჩვენდი ბატონებო მისი სახელის წინაშე და მე საქართველოს კონსტიტუციური ხელისუფლების უზენაეს საბჭოს პრეზიდიუმის წევრი უსამჯურებ სრულიად საქართველოს საზღვარგარეთ ყველა პატიოსან კაცს, ვისაც საქართველოსთვის გული შეტკივა დიდი ქართველის დიდი მამულიშვილის გიორგი გერვალიშვილის გარდაცვალებას, ამთელში ამპლობოს უფალმა ჩვენი დიდი გიორგი. მადლობ ბატონებო, სიტყვას გადავრჩემ უზენაეს საბჭოს დეპუტატს ბატონ უგზარ შავთვალაძეს. საფუღაროა ნამდვილად მიუხარება საქართველოს, ნამდვილად საქართველოს ეროვნულ მოძრაობას გამოაღდა ვერტმულესი არიგი და პოლიტიკური სალოსი, რომ ასე შევაფიცებ მას, რადგანაც ის იყო ხილებელი ყოველივე უგუმართობის, რაც ქვეყანაში ხდება, ის იყო დამოუკიდებლობისათვის ნებრძოლი და დაუმორჩილებელი რუსული იმპერიისადმი. მას ჰქონდა ბევრი გამოსვლები, მაგრამ მან გადაიტანა უძლიერესი, ნამდვილად დიდი მოვიწყია ტანჯვა ამ ხელისუფლების ხელში. მას გადაიტანა ბევრი დამცირებას, ბევრი ასევე მას უდიდესი გასაცდელი გაიარა ცხოვრებაში. აგერ ბატონმა გურამას აღნიშნა, რომ მას დაინტერესებული იყვნენ მისი ლიკვიდაციით, მაგრამ იგი იმდენად ძლიერი იყო და იმდენად ცნობილი პიროვნება იყო, რომ მას ვერ მოახერხეს, ეს ვერ შეასრულეს. თუმცა 62 წლის ასაკში აგერ ამ ადამიანმა იმდენი სიმწარე, იმდენი სიკუთხე გადაიტანა, რომ 62 წლის ასაკში ახალგაზრდა ადამიანი მიმა ვეღარ გაუძლო და გარდაიცვა. მე უსამჯერო ყველა ეროვნული მოძრაობის ყველა წევრებს, ვეტერანებს, ხელისუფლების მომხრე, ვიღა ხელისუფლების მომხრე ყველა ადამიანს, მთელ საქართველოს უსამჯერო, რომ ნამდვილად ასეთი დიდი ადამიანი, ასეთი მებრძოლი ადამიანი გამოაგდა რიგებს, საქართველოს დამოუკიდებლობის მებრძოლთა რიგებს. ბატონებო, უნდა ვთქვა შემდეგი, რომ ისეთი პოპულარული იყო თავის დროზე, რომ მაგისი ასე ვთქვათ დაფთიანებულები არიან, როგორ უდგება ეს სიტყვა არ ვიცი,
როგორც უბარი მასთან მუშაობდა, მისგან ისწავლა ადამიანის უფლებათა დაცვისთვის ბრძოლა და მე როგორ გააკეთა ეს ჩვენ დააგარგათ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს როგორც უბარი მაგისგან ადამიანების უფლებების დამცველი ბატონი გიორგი თევზაძე მაგასთან მუშაობდა და უგულავართ მაგას სამუშაოდ, ასე რომ ათობით შეიძლება ჩამოთვალოთ ადამიანები, რომლების იდეოლოგიური მამა და მასშტაბებელი იყო ბატონი გიორგი, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი მათგანი არც ბანაშვიძე, არც გაჩვენებაზე არ მოსულა და მაგაც სინდიზე იყოს ეს უმადურობა. სიტყვას მივჩენ ბატონებო, ბატონ დავით ჩონიას დევნის აფხაზეთი და აფხაზეთის ეროვნული მუზეუმის ერთ-ერთ ლიდერი. ჩემო ძვირფასო ეროვნული მუზეუმის სახელოვანო შვილები, მიმდინარე წლის გიორგობის თვეს ეროვნულმა მუზეუმამ მეტად მძიმე და ნაკლისი განიცადა. ჩვენ რიგებს გამოაკლდა ბრწყინვალე უღალატო ერთგული პიროვნება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ღირსეული ეროვნული შვილი პატივცემული გიორგი კერვალიშვილი. საინტერესოა ისიც, რომ ჩვენი გიორგი იყო წინმალე ქრისტიანი ადამიანი და სწორედ პირველ გიორგობის თვეს ქრისტეს სტილით ხელიდან გამოგვეცალა ბრძოლის ველზე. იქ, სადაც 9 აპრილის პროცესი დატრიალდა, იქ სადაც 9 აპრილის პროცესის შემდეგ ყოველთვის ღირსეული მამულიშვილების თავშესაყარი ადგილი იყო. ჩვენი ერისათვის, ჩვენი სამშობლოსათვის, იბერიისათვის ძიმე დანაკლისია, აუნაზღაურებელი დანაკლისია გიორგის პატივცემულის წუცის სოფლიდან გასვლა. და ისიც საინტერესოა, რომ ეს მოხდა ყოველგვარი ხანგრძლივი ავადმყოფობის გარეშე, უცბად, არავინ არ მოველოდით. საქართველოს, ანუ იბერიის რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს გახსნის დღეს ახალი სტილით 14 გიორგობის თვეს დღის 12:00-ისათვის მოხდა ეს ამბავი. ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვერასოდეს ვერავანაზღაურებთ, მაგრამ მის სახელს არასოდეს დავივიწყებთ. დადგება ჟამი, დადგება დრო და ქართველი ერი იწვის იმას, რისი ღირსიცა ჩვენი გიორგი. ისტორია იწერება და სწორედ დროთა განის შემდეგ უფრო დაფასდება ჩვენი პატივცემული მებრძოლი, უღალატო პიროვნება პატივცემული გიორგი კერვალიშვილი. და ერთ მშვენიერ დღეს გავიხსენებ პატივცემული საქართველოს რესპუბლიკის უზენაეს საბჭოს პრეზიდიუმის წევრის ბატონ ჯურამ მაკაცარიას სიტყვებს: დადგება ჟამი და გიორგი კერვალიშვილი დაკრძალული იქნება იქ, სადაც მისი კუთვნილი ადგილი არის. ჩვენ აქ უნდა განვაგრძოთ ეს შეხვედრები, არ დავიღალოთ იმ დიდი საქმისათვის,
რომელი დიდი საქმის ერთგულები იყვნენ, პატივცემული ზვიადი, პატივცემული ნერაბი და პატივცემული გიორგი. ნათელში იყოს პატივცემული გიორგის სახელი. ბატონებო, გიორგი კერვალიშვილი 62 წლის დავიდა, მაგრამ 46 წელი ბრძოლის. როგორ იყო 46 წლის იყო ბატონი გიორგი, როცა ზვიად გამსახურდია მცხეთაში. შეგრიბა ხალხი, თავისი მომხრეები, მოაწყო აქცია ერთადერთი მოთხოვნით. ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვის მოთხოვნით. ახლა ბევრს გაეჩინება ეს ამოსათხოვნი იყო, მაგრამ კომუნისტების პერიოდში, ბატონებო, ეს იყო გაუგონარი რამე. დაარბიეს, გიორგი დაიჭირეს და განსაკუთრებული სისასტიკით ისეთ სამის იარაღის ტარი თვალები გადმოცვენაზე ქონდა დაბუშული. იმ დღიდან 16 წლიდან ვერ გამსახურდია გვერდით იბრძოდა საქართველოსთვის, იბრძოდა ილია ჭავჭავაძისთვის, ილია წმინდანისთვის და ყველაფერი ქართულისთვის იბრძოდა საქართველოში ბატონი გიორგი გერვალიშვილი. ამიტომ ბატონებო, წინს ხართ იქა და რო არ იკადრეთ არც ანაშვიძე და არც გასვენებაზე მოსვლა, მეთვა მოგითხოთ, თქვენ გაპატიოთ, მაგრამ შევავედრებ საქართველოს ყველამ ერთად, ბატონებო, რომელიმე ეკლესიაში თითო სანთელი დავუმდეთ გიორგი გერვალიშვილი. დიმა. მეგობრებო, დღეს არის პირველი საბასი. როდესაც ვერდი ამოზოში არ იმყოფება გიორგი გერვალიშვილი. ადამიანი, რომელიც ხელი თავის ცხოვრება შეგნებულა საქართველოს დამოუკიდებლობისა და ხალხის დაის დაესაი, სადაც დაეცნ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი 9 აპრილის მოწანაზე. ბატონი გიორგი სული შეუერთდა იმ 9 აპრილის მოწანეთას ისიც და ის იმ ზეციური საქართველოდან დარწმუნებული ვარ, ბატონ ზვიადთან და მერაბთან ერთად ილოცებს ჩვენი ქვეყნის აერთიანებისა და გამარჯვებისა. სამწუხაროა, რა თქმა უნდა, როდესაც ერი ასეთ პიროვნებას კარგავს და უდიდესი ტრაგედიაა ეს. უკუმეტეს ეს იყო, მე ასე ვიქნები, უკანასკნელი მოკიხანი ამ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ბრძოლის აუღალავი, უღალატო, ერთგული და შეშმარიტი ქრისტიანი. მეგობრებო, რა თქმა უნდა, აქ ითქვა და კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ბრძოლა, რომელიც 92 წლის ამ სახელმწიფო გადატრიალების შემდგომ მიმდინარეობს, ან რუსული ადმინისტრაციული ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც დასმულია და საერთოდ თითქმის კანონიერად ასიანი ყველა ხელისუფლება, რომელიც სახელმწიფო გადატრიალების შემდგომ მოვიდა, არის ამართალ მემკვიდრე კულტისა და არავითარი ლეგიტიმაცია ამათ არ აქვს, არც ამათ არჩევნებს, არც ამათ კანონებს, არც ამათ კონსტიტუციას. ამიტომ ბრძოლა საქართველოს კონსტიტუციური ხელისუფლების აღდგენისათვის, რომელიც ამეზობა ბატონი გიორგი ყველა მოწყობას ამხელდა, დამნაშავეებდა საქართველოს მოღალატეებს, ეს ბრძოლა უნდა გაგრძელდეს აუცილებლად. ჩვენი თანამდებობით აქ არის უზენაეს საბჭოს დეპუტატები, ბატონი გურამი, ბატონი გურზარი, სხვებსაც მოუწოდებ უზენაეს საბჭოს დეპუტატები, რომ დადგენ სიმართლის მხარეს, იმ მხარეს, რასაც ქვია საქართველოში კონსტიტუციური ლეგიტიმური ხელისუფლების დადგენა. ყოველ ოთხშაბათს ჩვენ გავაგრძელებთ, დეპუტატები არიან ისინიც გადასწყვეტილნი, როგორ რა ფორმით გავაგრძელებთ და ეს ბრძოლა უნდა გავაგრძელოთ. ეს უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიყოთ ბატონი ზვიადის, მერაბის და გიორგის წინაშე პირნათელი მათი სულების წინაშე, რომ ბრძოლა ისე გრძელდება. სამწუხაროდ ბევრი არის ზვიადის, ასე ვთქვათ, რითომ იდის მომხრე და
სინამდვილეში სხვა სახლის საკეთებს და ეძვიან სინამდვილეში ამიდიას, ამიტომ რომ ის ჭეშმარიტი მართლა ზვიადისტური, მართლა ნერადისტური და რასაც გიორგი შეეწირა იმ სახლის ბრძოლა აუცილებლად გასაგრძელებელია. დალე. ერთმა ნახევრში ამტოხოს ჩვენი დიდი უღალატო ქართ. ბატონებო, დღევანდელი დღე ჩვენ მიუძღვენით მარტო გიორგის მოგონებას. პოლიტიკური განცხადებები ჩვენ არაერთხელ გავუკეთებია და მთელი ჩემი ცხოვრება პირადად შეტირული არის ეროვნულ მოძრაობას და ვერც ვარ მიხნას, რომ ბატონი გიორგი იყოს უკანასკნელი. ასე არ არის, ბატონებო, არსებობს იურიდიულად ზვიადი დანატოვარი უზენაესი საბჭო, არსებობს ხალხი, რომელიც ამისთვის აქტიურად იმღის და ბატონი გიორგი, რა თქმა უნდა, იყო ამისი ცოცხალი გამოხატულება, შეიძლება ითქვას ლიდერი ამ საქმეში. უფლება არ აქვს ეს საქმე უაღრესად მივატოვოთ მუშუმების დაახლოებით 40-45 წელია მერადაც მე ქვიან გამსახურდია სადა მერაბის გვერდით მიმდოდი და არც ერთი ხელშეკრულებასთან არ შეგულვა არავითარი სასარგებლო საქმე ამადგან არ მიღია და ჩვენ ბატონებო გავავრცელებთ ამ საქმეს იურიდიულადაც და ყველანაირად. შევავეზოთ უფალს იმისი სული, ერთმა ნაცელში ამბობთ ჩვენი დიდი ქართველი გიორგი ერვალიშვილი. მე მინდა ის მშობლიურ სოფელ ჯოშხას მივმართო. ჯოშხელებო, გამძუხაროთ, ჩვენ ვერ გაიგეთ რა შვილი დაკარგეთ, მაგრამ ახლა მაინც თუ მოუსმენთ ამ გადაცემას, იქნებ სოფელში ჯოშხაში სკოლას, რომლის მასწავლებელიც იყო მისი დედა, დაარქვა გიორგი ერვალიშვილის სახელი. ეს გარდაუვალი იქნება, ნავშირა მე საქართველოში გიორგის სახელით იქნება, მაგრამ მე მოუწოდებ ჯოშხელებს, რომ სადა იყო ჩახო, იტუმეთეს, რომ ჩვენ უკმაყოფილო ვართ მათი აქტიურობით ამ გაცვლების დღეებში. ვისმოს უფარმა სული ვიცვალებულისა, მოსის გიორგისი და გამოსების სახელით. დალი, დალია, იწვილებს.